აჭარის უმაღლეს საბჭოში ნაციონალური მოძრაობა ძალაერთობაში ასით მოპოვებული მანდატი ირაკლი ჩავლეიშვილმა არ დათმო სამაგიეროდ თანაგუნდელებს გაემიჯნა გადაწყვეტილების შესახებ კი მან საბჭოს შეკრებამდე ერთი დღით ადრე სოციალურ ქსელში დაწერა და ოპოზიციისგან შეურაცხყოფა ასევე მწვავე კრიტიკას დაიმსახურა. მეგობრებთან ხანგრძლივი განსჯის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება აჭარის უმაღლეს საბჭოში შესვლასთან დაკავშირებით. საბჭოს პირველ სხდომას არ დასწრებია, თუმცა როგორც აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობა ძალაერთობაში ასიით, მანდატ მოპოვებულმა ირაკლი ჩავლეიშვილმა დეპუტატობაზე უარი აღარ თქვა. ამ გადაწყვეტილების შესახებ კი თანაგუნდელებს პლენარული სხდომის დაწყებამდე ზუსტად ერთი დღით ადრე სოციალური ქსელით ამცნო. ჩავლეიშვილმა განცხადებაში პარტიიდან წასული გრიგოლ ვაშაძის მსგავსად დასავლელი პარტნიორების მიმართ ოპოზიციის თავდა ხმაზეც გაამახვილა ყურადღება. ფიქრობ, დეპუტატის ადგილი პარლამენტშია. დასალური პოლიტიკური ფასეულობები ჩემი პოლიტიკური ცხოვრების ქვაკუთხედია. ამიტომაც ჩემთვის ყოვლად მიუღებელია ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩების დაუმსახურებელი და დაუფიქრებელი კრიტიკა. ყოველივე ზემოთ გამოთქმულიდან გამომდინარე იძულებული ვარ შევაჩერო საქართველოს რესპუბლიკურ პარტიაში ჩემი წევრობა. ამ გადაწყვეტილების გასაჯაროების შემდეგ ახლა უკვე მისმა ყოფილმა თანაგუნდელებმა ირაკლი ჩავლეიშვილს სუსის აგენტი უწოდეს და არც მისი მოსყიდვა ან დაშინება გამორიცხეს. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დღეს მის მიმართ არც შეურაცხმყოფელი ეპითეტები დაიშურეს. არანაირად ოპოზიცია არ შესულა აჭარის უმაღლეს საბჭოში, უბრალოდ მე-15 ქოცი დეპუტატით გაძლიერდა ქართული ოცნება აჭარის უმაღლეს საბჭოში. ამან კიდევ ერთხელ კარგად შეახსენა მთელ საზოგადოებას, რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. ის იყო სუსის აგენტი, მას არის არაერთი საქმე აღძრული, როცა იყო საგრებულოს თავმჯდომარე, როგორც ჩანს, იაფფასიან მეძავივით გაიყიდა და უღალატა თავის ამომრჩევლებს. სადეპუტატო მანდატის ნაცვლად გუნდზე უარის თქმა ჩავლეიშვილის მშობლიური პარტიის წევრებისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. რესპუბლიკური პარტიის წევრებისთვის გაუგებარია, რატომ შეცვალა გადაწყვეტილება ჩავლეიშვილმა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე. ძალიან გამიკვირდა ირაკლი ჩავლეიშვილისთან ასეთი გადაწყვეტილება. ერთადერთი ადამიანია ეხლა ამ ეტაპზე, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო. გაოცებული დავრჩით ამ ფაქტით, იმიტომ რომ აბსოლუტურად მოულოდნელი იყო. და მას მოუწია პარტიიდან წასვლა, იმიტომ რომ წარმოუდგენელია და გაუგებარი და აუხსნელი ამ ვითარებაში მისი ეს აქციელი. სადეპუტატო მანდატის უფლებამოსილების გამოყენების შესახებ შესაბამისი განცხადებით ჩავლეიშვილმა უმაღლეს საბჭოს უკვე მიმართა. ის განათლების კომიტეტში ადგილს უკვე ხვალიდან დაიკავებს. მართველი გუნდი კი ოპონენტებს ჩავლეიშვილის მიბაძვისკენ მოუწოდებს. რაც უფრო მეტი კოლეგა იქნება უმაღლეს საბჭოში, რაც უფრო მეც აღმოაჩნდება პასუხისგებლობა ამორჩეულის წინაშე, ჩემთვის ბუნებრივია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აღმოჩნდა რომ არ არის ეს უმაღლეს საბჭო ერთპარტიული. ამ ყველაფერს გარკვეული წლების შემდგომ განსჯის კიდევ ერთხელ ჩვენი საზოგადოება და შეაფასებს ვინ მოიქცა სახელმწიფოებრივად, ვის ჰქონდა ინტერესი ჩვენი ქვეყნის დეოკუპაციის პროცესში შეეტანა წვლილი და ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაში და ვის სურდა ემოქმედა ჩვენი ქვეყნის ინტერესების აზიანად. ის ადამიანი სარგებლობს იმ მანდატით, რომელიც მოქალაქეებმა არჩევნების დროს მას მიანიჭეს. მისასალმებელია ნებისმიერი კონსტრუქციული ნაბიჯი, რომელიც ჯანსაღი დებატების და ოპოზიციის ჩართულობის უზრუნველყოფას შეძლებს საკანონმდებლო პროცესებში. აჭარის უმაღლესი საბჭოს პირველ სხდომას ოპოზიცია არ დასწრებია, მათ უსკოს პარტიული სიის გაუქმებაზე ოფიციალურად მიმართეს, თუმცა მანდატების დათმობის შესახებ უმაღლესი საბჭოსთვის არ მიუმართავთ. მსგავსი განცხადება დაწერილი ჩავლეიშვილსაც ჰქონდა, რომელიც დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ გაასაჯაროვა.